გახლდა, მუშაობდა და შემდეგ საკუთარ გუნდში ასკდა, რამდენადაც არსებობს ამაზე ინფორმაცია სწორედ ამის გამო. ლევან, დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი. ცხადი ამ თემას მე თქვენს გარეში არ გავაკეთებდი, იმიტომ რომ კაკი ზოიძე და ლევან კობერიძე ეს ორი ადამიანი იყო საქართველოს პარლამენტში, ანუ იყავით თქვენ, ვინც თავიდანვე მუშაობდით და ითხოვდით ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციას, დეკრიმინალიზაციას. ეხლა მე მაინტერესებს დღევანდელი გადასახედი და რა პროგნოზ გააკეთებთ თქვენ. ანუ მოხდება ლიბერალიზაცია და პირველ რიგში მინდა რომ შეაფასოთ პარასკევს საღამოს ჩატარებული სპეცოპერაცია. მინდა შეაფასოთ შემდეგ განვითარებული პროცესები. ხელისუფლება რამდენად ადეკვატურად მოქმედებდა ამ პროცესებისას და რა საჭირო იყო ღამის კლუბებში ახალგაზრდა ადამიანები როცა ერთობოდნენ, მათ შორის როცა იმყოფებოდნენ ტურისტები თუ ტურიზმზე და ღამის ეკონომიკის განვითარებაზე ვსაუბრობთ, რომ ამ ფორმით ჩატარებული იყო სპეცოპერაცია. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. ვისაუბროთ ამ თემაზე, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის კიდევ ერთხელ და მზადვარ რომ გავცე რა თქმა უნდა ყველა კითხვას პასუხი. რაც შეეხება კანონ პროექტს, კანონ პროექტი ინიცირებული არის, ჩვენ მიმუშავეთ საკმაოდ ბევრი, ჩვენთან ერთად კიდევ რამოდენიმე ჩვენი კოლეგა, მათ შორის დიმიტრი ცკიტიშვილი, სოფიო კაცარავა, ირინა პროიძე არიან ინიციატორები ამ კანონ პროექტის პარლამენტში. საკმაოდ დიდი ნაწილი მხარს უჭერს, საკმაოდ დიდი ნაწილი ასევე გუნდის შიგნით არის განწყობილი ან ნეიტრალურად, ან ნეგატიურად. ეს ვიცით უკვე და ამაზე ღია თბილის მსჯელობა, თუმცა ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ მაქსიმალური ჩვენი კოლეგების და საზოგადოების ინფორმირებით, მაქსიმალურად ურთიერთშემხვედრი ნაბიჯების გადადგმით და ჩვენ უკვე გადავდგით რამოდენიმე ესეთი ნაბიჯი, მათ შორის უწყებად შორისი საბჭოს ფორმატში, რისთვისაც თეატრ ლუკიანს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი სამუშაო გაწია ამ მიმართულებით და ძალიან დაახლოვა პოზიციები, ჩვენი პოზიციები ძალოვანი სტრუქტურების და მე ვიმედოვნებ, რომ საბოლოო ჯამში შეჯერებული პოზიციით გამოვა უმრავლესობა ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით და ძალიან სწრაფად ეს კანონ პროექტი იქცევა კანონად. ანუ იმედი გაქვთ, რომ წინააღმდეგობები დაიძლევა, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც დაუშვათ უკვე გახარიას დონეზე დაიწყო ამ თემაზე საუბარი. ანუ მე რატომ გეკითხებით, ლევან, ძალიან დიდი წინააღმდეგობა ქონდა თქვენ თქვენივე გუნდში, მაგრამ დღეს იმ საპროტესტო აქციამ, რომელზეც უამრავი ახალგაზრდა იდგა, აიძულა ხელისუფლება, რომ დაეთმოდა, დაეწყო ამ კანონზე საბოლოოდ მუშაობა და წერტილი უნდა დაუსვას. ანუ შეაშინა ხელისუფლება ამ პროტესტმა? მესმის, აბსოლუტურად ძალიან ლოგიკური კითხვა არის თქვენი მხრიდან, ჟურნალისტის მხრიდან. თუმცა ჩემი მხრივ ვიტყვირო, ძალიან ხშირ შემთხვევაში ის პროცესები, რომელიც რეალურად მიმდინარეობს, სამუშაო პროცესები, სამწუხაროდ და ალბათ ესეც უნდა იყოს, არ ჩანს ხოლმე და ჩანს მხოლოდ თუ კი რაიმე პრობლემური საკითხები წამოიწევს ხოლმე წინ. მინდა გითხრათ, რომ პრემიერ-მინისტრის დონეზე იმართება სამუშაო შეხვედრები, იმართებოდა და იმართება, უწყებათ შორის საბჭოში იმართება, ასევე პარლამენტში გაიმართა ძალიან ბევრი შეხვედრა და მე წინააღმდეგობის დაძლევის იმედი კი არ მაქვს, მე მაქვს პოზიციების დაახლოების იმედი და სხვათა შორის არა მარტო პარლამენტში, არამედ თვითონ საზოგადოებაში. თქვენის მეშვეობით, სწორედ ჟურნალისტების მეშვეობით და ინგა თქვენისნაირი ძალიან აქტიური და პროფესიონალი ჟურნალისტების მეშვეობით, როდესაც ჩვენ თემას ყველა მხრივ გავაშუქებთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება ბოლომდე ირწმუნებს იმას, რომ დეკრიმინალიზაცია და ეს კანონ პროექტი, შეჯერებული კანონ პროექტი იქნება სწორედ ის რეალური გზა, რომელმაც პირველ რიგში უნდა შეამციროს პრობლემური ნარკომოხმარება საქართველოში და მხოლოდ ეს არის საბოლოო გამოსავალი. ჩვენ რაც არ უნდა ვისაუბროთ ცალკე კლუბებზე, ცალკე ინტრავენურ ნარკომანიაზე, ცალკე ჯავდაცვის პრობლემებზე, კანონი არის სწორედ ის კრებსითი სუბიექტი, რომელიც საბოლოო ჯამში იწყებს ამ პრობლემების დარეგულირებას. და მე ერთ რამე უნდა ვთქვა, ეს კანონ პროექტი რომ ყოფილიყო აქამდე მიღებული, მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან პევრი პრობლემა იქნებოდა თავიდან აცილებული. თუმცა მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს კანონ პროექტი შეჯერებული სახით, მათ შორის ჩვენ კოლეგებთან, და სწორედ იმიტომ არის დაპაუზებული და მიმდინარეობს სამუშაო შეხვედრები, რომ შეჯერებული გამოვიდეს სასესიო განხილებზე, აუცილებლად ძალიან მალე. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ეს კანონ პროექტი რომ დროულად ყოფილიყო მიღებული, აღარ დადგებოდა ის პარასკევი ღამე და შაბათი კვირა შემდეგ?
Paraskevi ღამე და შაბათი ღამე, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ესე აქტიურად მე ვიტყვი, რომ არის დაკავშირებული შინაგან საქმეთა სამინისტროს ეს ქმედებები არის დაკავშირებული გამსაღებლებთან წინააღმდეგ ბრძოლაზე მხოლოდ და მხოლოდ. და მინდა გითხრათ, რომ ნარკოტრაფიკი და ნარკოტიკებით ვაჭრობა, მე მგონი, ახლა მარტო საქართველოს პრობლემა არ არის და ეს არ არის ის პრობლემა, რომელიც ერთი კანონ პროექტით, ან თუნდაც ერთი რაიმე გადაწყვეტილებით შეწყდება და აღარ იარსებებს. ეს კანონპროექტის მერეც იქნება სამწუხაროდ და ეს არის მუდმივი ბრძოლა ჩვენი მთლიანად საზოგადოების, რომლის ნაწილი არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, სწორედ ნარკო მოვაჭრეებთან და ეგრეთ წოდებულ, არ მინდა ეს სიტყვა ვიხმარო, მაგრამ უფრო ადვილია, მე მგონი, რომ ყველამ გავიგოთ, რაზეა საუბარი, ბარიგებთან დაკავშირებით. ეს ქმედებები უნდა გადაიდგას მომავალშიც. თუკი თქვენ შემეკითხებით შეფასებას, კლუბი და კლუბები უნდა განვითარდეს საქართველოში, რა თქმა უნდა. მე მაგალითად ძალიან თამამად ვიტყვი, რომ კლუბი ბასიანი, კლუბი მტკვარზე, მინდა გითხრათ, რომ ტურიზმზე როდესაც საუბრობთ, ამ კლუბებს ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით საქართველოს ეკონომიკაში. მაგრამ აი როგორ აისახება მას ლევან მომხდარი, სერგი გვარჯალაძე, რომელიც ამ ღამის ეკონომიკის მენეჯერად დანიშნა კახა კალაძემ, პირველივე ღამე საცხადებდა, რომ ეს ძალიან ცუდად იმოქმედებსო. ანუ ამ მიმართულებითო და ამას გეკითხები, თუკი ერთის მხრივ დაუშვათ ამ კლუბების მნიშვნელობაზე საუბრობ, როცა იარაღიანი ავტომატიანი სპეცრაზმიშები სიგ, მაშინ როცა იქ არიან ტურისტები, იქ არიან ჩვენი თანამოქალაქეები, ახალგაზრდები, აი მითხარით ეს ყველაფერი როგორ აისახება? თქვენ მოგეწონათ, მისაღები იყო თქვენთვის ეს ფორმა? ესე იგი, როდესაც ჩვენ საუბრობთ კლუბებზე და ვსაუბრობთ იმაზე, რომ რა თქმა უნდა ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ქალაქის ნებისმიერი ობიექტი არის საბოლოო ჯამში ტურიზმის შემადგენელი ნაწილი, მით უმეტეს როდესაც ახალგაზრდობის გართობის ადგილია და არის ძალიან პოპულარული, მაგრამ ეს არავის არ აძლევს ინდულგენციას იმასთან დაკავშირებით, რომ თუკი კანონდარღვევა ხდება, სადმე არ მოხდება შესაბამისი რეაგირება ძალოვანი სტრუქტურების. მეცაც გეტყვით, მე პირადად ახლა ვარ ნამყოფი თავის დროზე პარიზში ერთ-ერთ კლუბში, შემოვიდა სპეცრაზმინა, მინდა გითხრათ, რომ გაცილებით უფრო კაცრად იქცეოდნენ, ვიდრე ჩვენი შინაგან საქმეთა სამინისტრო და სპეცრაზმინა პოლიცია, რომელსაც მინდა მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ უმაღლესი კლასის პროფესიონალიზმი აჩვენეს მათ ამ სპეცოპერაციების დროს და მერე რაც ხდებოდა ქალაქში მათთან დაკავშირებით. ერთს ვიტყვი მხოლოდ, რომ თუკი ვინმე აპროტესტებს იმას, ან კითხავს სვამ სპეცრაზმი რატო შევიდა კლუბში, სადაც ათასობით ადამიანი იმყოფება და იქ შესაბამისად არის მოსალოდნელი, იქ რომ შესულიყო 10 პოლიციელი, ეს მე როგორც ვიცი და ვიკითხე პროფესიონალებში, ეს არის ჩვეულებრივი ტექნიკა. როდესაც თუ არ შედის სპეცრაზმი, იქ შეიძლება პირიქით უფრო დიდი არეულობა დაიწყოს და სპეცრაზმი არის სწორედ პრევენციული ხასიათის, მაგრამ აი უყურეთ რა შეასაკმე. ოპოზიცია მაგალითად ამბობს, რომ აი დასაშინებლად გაკეთდა ეს ყველაფერი, რაღაცა რეპრესიებით გაკეთდა. უცმე მოუსმინა. რა შეასაკმე? ანუ აი მაგალითად იგივე ნათია მეზრიშვილი დღევანდელი შეხვედრის შემდეგ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ასეთ რამეს აცხადებს: თუ რატომ არ მიეცნენ პასუხისგებაში კლუბების ხელმძღვანელები, თუ კი მათ ტერიტორიაზე ნარკოტიკული საშუალებები იყიდებოდა? ეს კითხვა ხო ლოგიკურია? ეს დაუსვეს ეს კითხვა ჟურნალისტებმა მინისტრის მოადგილეს: თუ კი სპეცრაზმით შედიხარ, ესე იგი შედიხარ იმიტომ, რომ შენ გაქვს ინფორმაცია, რომ იქ არის ნარკოტიკი. აი რას პასუხობს მინისტრის მოადგილე: ყველა გამსაღებელი, რომელიც იდენტიფიცირებული იყო, დაკავებულია, მათ შორის ერთი კლუბის ტერიტორიაზე ხოლო შვიდი გარეთ, რაც შეეხება ადმინისტრაციის პასუხისმგებლობას, ჩვენ ამ მიმართულებით გამოძიება ჯერ არ დაგვისრულებია, გამოძიება გრძელდება, დადგინდება შესაბამისი კონტაქტები, მოპოვებული იქნება მტკიცებულებები და თუ ეს მტკიცებულებები გვექნება, შესაბამისი პირები მიეცემიან პასუხისგებაში. ხომ არ ემუქრება ხელისუფლება შინაგან საქმეთა სამინისტრო კლუბებს, რომ თუ კიდე ვიაქტიურებენ, აი წეღან ბექაც იქარიშვილმა ჩვენს ეთერში თქვა, არ არისო გამორიცხვი, რომ ხელახლა გამოვიდეთ ქუჩაშიო, ამ შემთხვევაში მათაც დაიჭერს. აი ამაზე რას მიპასუხე? ინგა, მესმის ახლა თქვენი კითხვა, მაგრამ მოდით აი თქვენივე კითხვაში არის გონი პასუხი. როგორ ემუქრება შინაგან საქმეთა სამინისტრო კლუბებს, როდესაც გონი პირველად მოხდა, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროში მინისტრის მოლაპარაკების მაგიდაზე მთელი ქალაქის კლუბების ფლობელები და მენეჯერების ხედან და ღიად საუბრობენ პრობლემებზე? ნათიას პასუხი მინისტრის მოადგილეს აბსოლუტურად ლოგიკურია, რომ გამოძიება მიმდინარეობს და თუკი ბრალეულობა დადგინდა
გინდება ვინმესი, შესაბამისად მიეცემა პასუხისგებაში, არა აპრიორში ხო არ მიუჯით ხო ვიღაცას ახლა მე და თქვენ რაიმე საჟელს გამოძიება ამისთვის არსებობს. ანუ ძალიან ლოგიკური არის ყველაფერი ის რაც ხდება და მეც საზგეთყვით ახლა მე მოვისმინე ჩემი მოასარი უბრალოდ წინა ჩოპონენტების რაღაც ასე ვთქვათ ყოფილი ნაციონალური მოძრაობის თუ ნაციონალური მოძრაობის ვეღარ გავიგერ რომელია, მაგრამ ორივეს მინდა მიუმართო. ესე იგი შინაგან საქმეთა მინისტრმა გიორგი გახარიამ მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად დაცული იყო ფაქტობრივად ოპერაციის დროს თითოეული ადამიანის უფლებები და ეს ახალხო დამცველმაც მე მგონი თავის განცხადებაში გააჟღერა, ფაქტ ყოველ შემთხვევაში რაღაც არ არის რაიმე მტკიცებულებები, რომ რაიმე გადაცდომებს ჰქონდა ადგილი, ამის დამიუხედავად ახალგაზრდებთან გამოვიდა და გარკვეულწილად ბოდიში გადაუხადა მოუხადა საზოგადოებას, ახალგაზრდებს განსაკუთრებით და ორმხრივად ასე ვთქვათ ბოდიშის ფორმატი შესთავაზა და მათი შინაგან საქმეთა მინისტრები კიდე მე მგონი ბოდიშს კი არა, მაშინ რაც ჩადენილი აქვს, მუხლის ჩოქით უნდა ულიდნენ ალბათ თითოეული მოქალაქის საცხოვრებელ სახლებს ბოდიშის მოხდის მიზნით და ეხლა ცოტათი ამაზე მეც აღარ გავაგრძელებ საუბარს. მადლობა. მე მგონი ამითი დახურული მაქვს ეს თემა და რაც შეეხება კლუბებს, მათ მეპატრონებს, მენეჯერებს, ჩვენ როგორც ხელისუფლება ნამდვილად შეგვიძლია დავარწმუნოთ, რომ ძალიან მადლობლები ვართ იმისი, რომ ისინი თავიანთი საკუთარი ბიზნესის კეთების გარდა ქვეყნის განვითარებასაც უწყობენ ხელს და მინდა გითხრათ, რომ ეს არის ჩვეულებრივი ბიზნესი. ნუ რავის თუ ეგონება, რომ უბრალოდ კლუბებში ეხლა უბრალოდ ხოლოდ სეკვაა და ლევან, ერთი კითხვა უნდა მოვასწრო თქვენთან რა. იწურება ჩვენი დრო, კი ბატონო, დაასრულე და აი ამას დავამთავრებ. კლუბების მეპატრონებს და მენეჯერებს მე ძალიან მოხარული ვიქნებოდი და ეს კითხვები ალბათ არ გაიჟღერებ და მაგალითად ერთ კლუბს მაინც ამის მეპატრონეს ოფიციალურად მიემართა შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის მანამდე და ეთხოვა გვერდში დგომა იმ პრობლემასთან, რასაც ქვია ნარკოტიკების რეალიზაცია მათ ტერიტორიაზე, ან ტერიტორიის მიმდებარე, ანუ მათი კლუბების მიმდებარე ტერიტორიაზე და არ ვიცით, საზოგადოებამ რომ მსგავსი ფაქტები ხდებოდა, თითქოს ეხლა უცებ აღმოვაჩინეთ ეს და შინაგან საქმეთა სამინისტრო სწორედ რომ გადადგა ეს ნაბიჯი და მე ვფიქრობ, რომ პირიქით სწორედ კლუბებისთვის იქნება ეს ძალიან კარგი და ის ახალგაზრდები, რომლებიც მართლა იქ დადიან გასართობად, სწორედ მათი მშობლების და თვითონაც დარწმუნებული იქნებიან, რომ ტურისტებთან ერთად ძალიან კარგ დროს გაატარებენ. ლევან, ძალიან მოკლედ უნდა მიპასუხოთ, რას იტყვით საფუძვლიან ეჭვზე, რომელიც აქვს ძალიან ბევრ ადამიანს, ძალიან ბევრს დავაკონკრეტებ, რომ ის ულტრანაციონალისტური ჯგუფები, რომლებიც ფაშისტური მოწოდებებით იმ დღეს ემუქრებოდნენ პარლამენტის წინ მდგარ ახალგაზრდებს, ხელისუფლების გამოყვანილი იყო, რომ ხელისუფლებამ საგანგებოდ დაგეგმა კონტრაქცია, არსებობს ასეთი ეჭვი ძალიან ბევრ ადამიანში, კიდევ ერთხელ ვიტყვი, იმისათვის, რომ აქცია დაეშალა, რადგან არ უნდოდათ, რომ აქციის დაშლა მომხდარიყო ძალისმიერი მეთოდით და აი ამ გზით მოხდა აქციის განეიტრალება. ამაზე ბექა წიქარიშვილიც საუბრობდა გუშინ ტევე პირველის ეთერში, რომ აი მინისტრი გახარია გვეუბნებოდაო, რომ შეიძლება ვეღარ გავაკონტროლოთ ჩვენ სიტუაცია და უკვე ვეღარ დაგიცვათ და მოხდეს რაღაც გარღვევა, მოკლედ აი ამ კორდონისო და იძულებულები გახადეს ახალგაზრდები, რომ მათ მოწოდება გაეკეთებინათ აქციისთვის, რომ დაშლილიყვნენ. აი ამაზე რას მიპასუხებ და დაგემშვიდობები? კი ბატონო, მაშინ ვისარგებლებ შემთხვევი და მე მადლობას გადავუხდით ყველა იმ ახალგაზრდას, რომელიც მოსული იყო იმ მიტინგზე, იმ საპროტესტო აქციაზე პარლამენტის შენობის წინ, რომელიც სხვათა შორის არის იგივე ახალგაზრდები, რომლებიც ტრაგედიის დროს, წყალდიდობის დროს თბილისში თვითონ ასუფთავებდნენ თავიანთ ქალაქს და ეხლაც აქ ძალიან ბევრი იყო საკმაოდ ჯანსაღი ნაწილი და არ შეიძლება საზოგადოების მხრიდან ამ ახალგაზრდებს ის სტიგმატიზირება, რომ თითქოს იქ ყველა იყო მისული, ვინც არის ნარკოტიკის მომხმარებელი და ასე შემდეგ. ესენი არიან ჩვენი მომავალი თაობა. მე ვამაყობ ამ მომავალი თაობით, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი იყო ჩემი სტუდენტი, ჩემი მეგობრის შვილები, ჩვენი უბრალოდ მეზობლები, ნათესავები, ის ახალგაზრდები, რომლებსაც რეალურად უყვარ თავიანთი სამშობლო და რომელიც უკეთეს საქართველოს შექმნიან. ეს ერთი მინდა ვთქვა. რა შეეხება იმას, მე ვიტყოდი, რომ გარკვეულწილად იქ გამოსვლელი სპიკერები ყველაზე ვერ ვიტყვი, მაგრამ ძალიან დიდი ნაწილი სხვათა
შორის არ შეესაბამებოდა იმ სულისკვეთებას, რითაც ის ახალგაზრდები იქ იყვნენ მოსულები. ეს აუცილებლად უნდა იყოს. მე კონტრაქციაზე კითხეთ, ლევან, თქვენ იმ აქციაზე ვისაუბრებთ? ეხლა კონტრაქციას რაც შეეხება, კი ბატონო, ვიტყვი რომ მსგავსი ეჭვი საფუძველი მე ნამდვილად არ გამაჩნია. ეხლა ესე ჰიპოთეზების დონეზე ყველაფერი შეიძლება ალბათ რომ მივაბად და ყველაფერზე ვისაუბროთ, მაგრამ ერთი რამ შემიძლია თქვა, რომ ჩვენ ხელისუფლებას არ გვაქვს უფლება გავყოთ ჩვენი მოქალაქეები კარგ და ცუდ მოქალაქეებად. გამოსვლის უფლება და თავისი აზრის გამოხატვის უფლება თუნდაც გარკვეულად აგრესიული ფორმით აქვს ყველას, მაგრამ ეს არ უნდა გადაცდეს კანონის ფარგლებს და კანონის ჩარჩოებს. ჩვენი ვალდებულებაა, რომ ერთი აქცია იქნება მეორე თუ მესამე, ის ჩატარდეს კანონის ფარგლებში, არ მიაყენოს ზიანი საზოგადოებას და სხვა მოქალაქეებს და ჩვენი ვალდებულებაა კარგად მოусმინოთ ყველა იმ პროტესტს, რეალურ პროტესტს, რომელიც ჟღერდება მსგავსი ტიპის აქციაზე. მოკლედ, თქვენს კითხვაზე პასუხი რომ თქვა, მე გამოვრიცხავ მსგავსი ტიპის რაღაც შეთქმულების თეორიას. მადლობა ლევან, წარმატება მინდა, გისურვოთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი ლევან კობერიძე. ქართული ოცნება საუბრობდა პირდაპირ ეთერში და თეთრი ხმაური ავრცელებს განცხადებას. ამ განცხადებას დეტალურად გაგაცნობთ მე უკვე რეკლამაში.